Сахли сами деформатчи гадагабули DreamWorks-ის анимация. Сюжетის მიხედვით უცხო პლანეტელები ახალ სახს ეძებენ და მას დედამიწაზე აღმოაჩენენ. Сахалисо сюжеტი ყველა თაობის მაყურებელზეა გათვლილი. Анимациას ქართველი მსახიობები ახმოვანებენ. Ის საქართველოს კინოთეატრებში ამკვირიდან დგება. София პრემიერამდე 1 კვირით ადრე. Lives a lonely fellow named O. Hello! Who was just trying to fit in. I am a superstar in technology. But now... Arrest that move! He needs somewhere to hide out. Ამერიკელი ავტორის საბავშვო ბესტსელერის მიხედვით რამდენიმე წლის წინ DreamWorks Animation-ის პროდიუსერებმა გადაწყვიტეს მოთხრობა სახელწოდებით Smackday-ის ნამდვილი მნიშვნელობა ანიმაციად ექციათ. სახელწოდებად კი ანიმაციას სახლი შეურჩიეს. Სახლი 3D ფორმატში გადაიღეს და მთავარი როლების გასახმოვანებლად ჰოლივუდის თანავარსკვლავედი მიიწვიეს. Erase him! Oh, beautiful girl! I have a super popular name. Yes! Rihanna's Jennifer Lopez-ის, Steve Martin-ისა და Jim Parsons-ის ხმით საუბრობენ სახლის მთავარი პერსონაჟები. What did you do to my car? It should hover much better now. Your vehicle is infested. He's my pet. Now he is vibrating. მოგესალმებით, დებო და ძმებო. Мамико თქვენთვის პლანეტა იპოვა. Мადლობა. Анимация ქართულად კომედი შოუს მსახიობებმა გაახმოვანეს. Თავარი პერსონაჟების ხმები მარტივად მოირგეს. კომიკური სიუჟეტის გამო გახმოვანების პროცესმა განსაკუთრებით მხიარულად ჩაიარა. ხელები! Мადლობა. გამაგონეთ თქვენი ხმა. ამამადლიერი ერისად არის. ჩემი პერსონაჟი ძალიან საინტერესოა, საინტერესო პერსონაჟია, ესეც უცხო პლანეტელია. ამათი მეტაურია. მეტაურია. Да исети არ არის რასაც იბრალებს რა. Ანუ, ну, ცოტა შიშარა. ცოტა შიშარა, ცოტა, ну, საპოლო ჯამში მაინც ისეთი საყვარელი უარყოფითი გმირია, ასე რომ ვთქვა, მაგრამ ძალიან საინტერესო. მე კიდე ო. რა ო? ასე მეძახის ჩემი მრავალრიცხოვანი სამეგობრო. გაუმარჯოს. როგორ ხარ? რასაკეთებ? ჩემ პერსონაჟს ქვია სახელად ო. არის უცხოპლანეტელი, უცხოპლანეტელები ჩამოდიან დედამიწაზე, საქართველოში არა, დედამიწაზე და იქ ცხოვრდებიან, ესეთი ის არის სიუჟეტია. არის პერსონაჟი, რომელიც ძალიან ბევრს ლაპარაკობს. და ყველას უნდა დამეგობრება და არავინ არ უმეგობრდება, იმიტომ რომ არის ტვინი ბურღი. და მე ერჩევს ერთ-ერთ გოგონას და სამეგობრებს. მე რაღაცა თავგადასავალი ესე ვითარდება. რისთვის გეძებენ? ძველი შეცდომებისთვის. ვაი და პატიმრეთ ეს ერთ-ერთი ალბათ ყველაზე სასაცილო მულტფილმი რომელიც გამიხმოვანებია და ესე იგი მე თვითონ იმდენი ვიცინე რომ ძალიან ბევრი ну ერთად ვიყავით ახმოვანების პროცესზეც და ძალიან ბევრი ვიხალისე ასე რომ 2 წლის ასაკიდან 114 წლამდე ყველა ადამიანს შეუძლია ნახოს და დარწმუნებული ვარ ყველა ძალიან ვიხალისებს სწორედ იმ დროს, როდესაც სახლზე მუშაობდნენ DreamWorks Animations, ამერიკის პრეზიდენტი ესტუმრა. ბარაკ ობამა ანიმაციის შემქმნელებსაც გაესაუბრა. ვაი, მეტანი, რატომ ითამაშებს? ეს ძეკვა. ვაი, მე ხელები მაღლა გამირბის და ჩემ დაუნებურად ზიგზიგებ. ქართულ ენაზე დუბლირებული კომედიური 3D ანიმაცია საქართველოს კინოთეატრებში მსოფლიო პრემიერამდე 1 კვირით ადრე გამოდის. ხედავ რას ვატარებ? Now it's all out and you know. Нервებს სპეციალურად მიშლი?